ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ბიძინა ივანიშვილის დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანია სკადენმა ითავა, რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ. მაია ფანჯიკიძის განცხადებით ივანიშვილის უფლებების დასაცავად შეერჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი. სასამართლოს დებულების შესაბამისად სკადენმა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. დავის დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს. პროცედურის თანახმად საქართველოს მთავრობას მიეცა 14 დღე, რათა მან აღიაროს ჩადენილი უკანონობა და მშვიდობიანი მოლაპარაკების გზით შეთანხმებას მიაღწიოს ბიძინა ივანიშვილის სამართლებრივ მრჩევლებთან. ამ ვადის უშედეგოდ ამ წურვის შემთხვევაში საინვესტიციო დავათა განხილვის ცენტრს დაუყოვნებლივ წარედგინება მოთხოვნა არბიტრაჟის დაწყების შესახებ, რის შემდეგაც დავას საერთაშორისო დონის სამართალ მცოდნეები განიხილავენ. From SSE Arabic. სასამართლოს დებულების შესაბამისად ფირმა სკადენმა ბიძინა ივანიშვილის სახელით მოამზადა იურიდიული დოკუმენტი უკანასკნელი შეტყობინება დავის შესახებ. მე შეგახსენებთ მოკლე ჩამონათვალს აი იმ დარღვეული უფლებებისა, რომელიც საინვესტიციო ასპექტში დაფიქსირდა. ეს იყო შეგახსენებთ კანონის შეცვლა, რომლის საფუძველზეც ბანკმა ქართულ 119 მილიონი ლარის ზარალი ნახა. ეს კანონის შეცვლა შეეხებოდა იპოთეკით და გირავნობით უზრუნველყოფილი ქონებების გაუფასურებას. ეს შეეხებოდა ბანკის უკანონო დაჯარიმებას თითქოს და იმ ბონუსების, რომელიც მან თანამშრომლებზე გასცა პოლიტიკური მოტივაციის გამო.